Ნაციონალურ მოძრაობაში პროცესები ფაქტობრივად წინა საარჩევნო კამპანიაში გადაიზარდა. Კანდიდატები მოქმედ თავმჯდომარეს საჯაროდ და კონკრეტულ თემებზე აკრიტიკებენ, კეთდება საპასუხო განცხადებებით და განსაკუთრებით საკადრო პოლიტიკასთან დაკავშირებით. ლევან ხაბეიშვილმა დღეს ნიკა მელიას მეტი აქტიურობისკენ მოუწოდა, გიორგი მუმლაძემ კი დაასრულა ყველა პროცედურა და ოფიციალურად დარეგისტრირდა. ასევე სულ უფრო მეტი კონკრეტიკა არჩევნების ფორმატთან და კომისიასთან დაკავშირებით, რომელიც ჩაატარებს მთავარი ოპოზიციური პარტიის თავმჯდომარის არჩევნებს. Sul ცოტახნის წინ კი სამ ძირითად კანდიდატს კიდევ ერთი პრეტენდენტი დაემატა საკუთარი სურვილის შესახებ, კენჭი იყაროს პარტიის თავმჯდომარედ საჯაროდ განცხადა ნონა მამულაშვილმა, რომელმაც სოციალურ ქსელში შესაბამისი განცხადება გაავრცელა. Ჩვენ ჟურნალისტი დეა მამისეიშვილი გვერდდება თემით პირდაპირ ეთერში. დეა, რას წერს ნონა მამულაშვილი? Ჩვენ ვერთვებით ამ არჩევნებში, რათა დავაბრუნოთ პოლიტიკა პარტიაში. Ასეთია ნონა მამულაშვილის განაცხადი. მამულაშვილი საკუთარ თავს ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარეობის კანდიდატად აღენებს. საინტერესოა ის დეტალი, რომ პარტია მან ერთი თვის წინ 4 ნოემბერს დატოვა. მიზეზად ნაციონალურ მოძრაობაში პოლიტიკის არარსებობა დაასახელა. ახლა კი, როგორც წერს, ხედავს შანსს მთავარი ოპოზიციური პარტია გაძლიერდეს და ამ გზაზე ხედავს საკუთარ როლსაც პარტიის ხელმძღვანელის რანგში. Თუმცა ვინაიდან ნაციონალური მოძრაობა დატოვა, ახლა მამულაშვილი შოშერ უკან გაწევრიანება მოუწევს და შემდეგ უკვე განაცხადის ოფიციალურად დარეგისტრირება. მამულაშვილი ამბობს იმასაც, რომ მოახლოებულ არჩევნებში მისი მოკავშირე და გენერალური მდივნობის კანდიდატი გიორგი ხვედელიანი ნაციონალური მოძრაობის კიდევ ერთი ყოფილი წევრი იქნება. ფაქტია, მსურველთა რიგებში მატებაა და შესაძლოა ახალი კანდიდატებიც ვიხილოთ, რადგან ერთი დღე განაცხადებისთვის ისევ რჩება. პარალელურად უკვე კარგად ნაცნობი კანდიდატი ლევან ხაბეიშვილი ნიკა მელიას პოლიტიკის საჯარო კრიტიკას განაგრძობს. ნაციონალური მოძრაობის ხელმძღვანელ ის მსურველი მოქმედ თავმჯდომარეს კაბინეტიდან გამოსვლასა და ხალხთან შეხვედრას ურჩევს. ხაბეიშვილი ნაციონალური მოძრაობის სხვა წევრების კრიტიკასაც არ ერიდება. პირდაპირ ამბობს, რომ რა შედეგითაც არ უნდა დასრულდეს არჩევნები, ის გუნდს არ დატოვებს. ხაბეიშვილი ნაწყენია იმითაც, რომ პეტრე ცისკარიშვილს ფინანსების განკარგვის უფლება ჩამოართვეს. ამბობს, რომ მელიას ცისკარიშვილის გადაყენებაც უნდოდა გენერალური მდივნის თანამდებობიდან, თუმცა პოლიტსაბჭომ მხარი არ დაუჭირა. Გამოდით ოთახებიდან, ბატონო ნიკა, ბატონო ნუგზარ, ციკლაურს მიმართავ, მარტო კაბინეტიდან, ოთახიდან, ცენტრალური ოფისიდან გაუსვლელად საქმე არ კეთდება. ამიტომ ვიკითხე რიტორიკურად, რომ ხაშურში ვარ და პარტიის თავმჯდომარე ხაშურში ნამყოფი არ არის. ხვათაშორს უნდა ვთქვათ, რომ ნიკას სურდა გენერალური მდივნის გადაყენება, ნახა რომ არ ექნებოდა მხარდაჭერა, ცხადია ეს საკითხი არც კი დამდგარა. Პოლიტსაბჭოზე სხვადასხვა მდივნები არიან, რომლებიც უჭერენ მხარს ხაბეიშვილს ან ნიკა მელიას. Მე ვერ ხედავ ამაში პრობლემას, ხა იქ ვინმეს თანამდებობიდან გადაყენება არ გადაყენებაზე მე არ მიმაჩნია სერიოზულად და კითხეთ იმ კანდიდატს, რომლისთვისაც მნიშვნელოვანია ამ პირობებში რაღაცა ბუღალტერიაზე ლაპარაკი. მე ნაციონალური მოძრაობის დნმ მაქვს პირდაპირ გეუნებით და მე ცხადია ვიქნები ამ პარტიაში. Ამ ინფორმაციას პოლიტსაბჭოს თავმჯდომარე უარყოფს. კობანაყოფია ამბობს, რომ პარტიას ახლა გაძლიერება სჭირდება და არა დაყოფა. კანდიდატებმა კი ამომრჩეველი რეალური ნაბიჯებითა და სტრატეგიით უნდა მოხიბლონ. დღეს მან მიხეილ სააკაშვილი მოინახულა ვივამეთში. პოლიტსაბჭოს დეტალები მოუყვა, თუმცა მესამე პრეზიდენტს პოზიცია ნაციონალურ მოძრაობაში მიმდინარე პროცესებზე არ დაუფიქსირებია. არ ვიცი ხაბეიშვილმა რა განცხადება გააკეთა, მაგრამ ალბათ კანდიდატები, ისევე როგორც თვითონ ლევან ხაბეიშვილი, ნიკა მელიაც, მომლაძეც ალბათ ხალხ შეხვდება, რა თქმა უნდა, ხალხთან შეხვედრების გარეშე არჩევნები არ ტარდება. ძალიან მარტივად და მოკლედ გეტყვით, რომ არანაირი, ასე ვთქვათ, გადაყენება პეტრე ცისკარიშვილის დაკავებული თანამდებობიდან არ მომხდარა. პეტრე ცისკარიშვილი იკავებს იმ თანამდებობას, სა თანამდებობაზეც იყო. ისევე როგორც ყველა დივანი, ისევე როგორც მოქმედი თავმჯდომარე. მან მხოლოდ მოისმინა, რა თქმა უნდა, მე ვესაუბრე, არ გიმალავთ, რომ იყო ამაზე საუბარი, მაგრამ ეს იყო მხოლოდ ჩემი მხრიდან. Დრო იწურება. ვინ იბრძოლებს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ხელმძღვანელობისთვის არჩევნებში, ხვალგაირკვევა. საღამოს 6 საათამდე მსურველებმა უნდა მიმართონ პარტიას და ყველა საფეხური გაიარონ რეგისტრაციისთვის. ეს უკვე გააკეთა გიორგი მუმლაძემ. ის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის რიგებში გაწევრიანდა და პარტიის თავმჯდომარეობის სურვილიც ოფიციალურად გამოაცხადა. ხვალ 6 საათზე რეგისტრაციის დრო იწურება. ხვალ უკვე დაზუსტებით გვექნება ინფორმაცია, ვინ ვის დაუპირისპირდება მთავარი ოპოზიციური პარტიის თავმჯდომარეობისთვის. შაბათიდან პარტიაში სპეციალური კომისია დაკომპლექტდება და დაიწყებს მუშაობას. ამ ჯგუფის წევრები იზრუნებენ იმაზე, რომ არჩევნები შეფერხების გარეშე გაიმართოს.